მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მადლობა რომ გვისმენთ, მადლობა რომ გვიყურებთ, მადლობა იმ SMS-ებისთვის, რომელსაც აფიქსირებთ ჩვენს Facebook გვერდზე. რადიო არ დაიდარდო და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმრები, კომპოზიტორი, კომპოზიტორ-შემსრულებელი ჯუმბერ ამანათაშვილი და შვიდკაცას წევრი მომღერალი დათო ნოზაძე. მივესალმებით ჩვენს სტუმრებს, მოგესალმებით, საღამო მშვიდობის და მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მოგესალმებით. ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან, რათა უკეთ გაიგოს ერმა თქვენი ხმები. როგორ განწყობაზე ვიმყოფებით? მადლობთ. ცხელა, მაგრამ განწყობა ისეთი გვაქვს, ხო? უდარდაგნა მხიარული, როგორც არ დაიდარდო შეფერება. ძალიან მიხარია, რომ ახალი სიმღერით გვესტუმრეთ. ანუ ეს არის სოლო სიმღერა, ხო? როგორც მე ვიცი, რომლის ავტორიც გახლავთ ბატონი ჯუმბერ ამანათაშვილი. კარგი, სანამ ამ სიმღერაზე ვისაუბრებდით, მოდი დავიწყოთ იქით, როდის დაიწყო თქვენი მეგობრობა და შემდეგ კი თქვენი თანამშრომლობა, სანამ ეს სიმღერა შეიქმნებოდა, დაიწერებოდა და გვესტუმრებოდა. მოგესალმებით თქვენს პანელს. დიდი ხანია მეგობრობთ მე და ბატონ ჯუმბერი, შვიდკაცა და ბატონ ჯუმბერი. უბრალოდ რაღაცა არ მოგვიწია შემოქმედებითი თანამშრომლობა, მაგრამ როგორც ანსამბლს და ბატონ ჯუმბერს, მაგრამ მაქვს ხალხებად ბედნიერება სოლო სიმღერა, ვერა მისი და ეს სიმღერა სპეციალურად თქვენთვის დაიწერა თუ მე როგორც ვთქვი თქვენ ძალიან ბევრი სიმღერები გაქვთ და შემდეგ რაღაცა წლებთან ერთად აღმოაჩენთ ხოლმე რომ აი ამ სიმღერას ეს ხმა მოუხდება და აი როგორი ისტორია აქვს ამ სიმღერას რომელსაც დათო ნოზაძე ასრულებს. ეს სიმღერა არის დაწერილი 2005 წელს და ერთშვენიერ დღეს მე და დათო ნოზაძე ვიმყოფებოდით კაბოტონ მარიკო კვალიაშვილთან სტუმრად. იქ მახსოვს რომ შევასრულე ეს სიმღერა და ძალიან მოეწონა დათოსაც და შემდეგ როგორც თვითონ მითხრა სადღაც ივენთ ჰოლში ყოფილვართ თქვიაბა დათო. კი, მე წლების შემდეგ 2005-ში დაწერილი წარმოიდგინეთ, 2006-ში მოვისმინე ალბათ მომეწონა და რაღაც მე კიდე რამდენი წლის მერე ივენთ ჰოლში რაღაც ღონისძიებაზე თხოვე რომ დაეკრა, ვიდეოთი გადავიღე და მე კიდე წლები უსმენ ძალიან მოწონდა და რაღაც ვერ მოვაბით. ოი, რამდენი წელი გასულა? 15 წლის მერე მოყე ჩავწერე ეს. მითხრა რომ მინდაო ჩავწერო ეს სიმღერაო და მე ვთქარი დიდი სიამოვნებით და თანაც ძალიან მიხარია რომ სწორედ დათო არის ამ სიმღერის პირველი შემსრულებელი ეს. ანუ 2005-ში ვინმესთვის დაიწერა და შემდეგ გადაიდო ეს პროექტი თუ უბრალოდ ისე დაწერე? მე მახსოვს ეს სიმღერა პირადად ჩემი შესრულებით ერთ-ერთ გადაცემაში იყო, მაგრამ აი დათო არის ის შემსრულებელი, რომელიც ყოველთვის ვიყავი გარდა იმისა, რომ სიმპათიით ვარ მე ანსამ შვიდკაცას მიმართ, დათოს ხმა მე ძალიან მიყვარს და არაერთხელ მითქვია დათოსთვის, რომ აი განსაკუთრებით მიყვარს და მაწყნარებს, მამშვიდებს და ძალიან სიამოვნებს. თქვენი სიმღერებიც ესეთივია რაღაცა. შვიდი. და ძალიან გამეხარდა რომ მოწონდა ეს სიმღერა და მე თვითონ სიამოვნებით. ესე იგი გარდა მეგობრობისა თანამშრომლობა ფაქტურად ეს პირველი თქვენი ერთობლივი თანამშრომლობა. ეს პირველი არის და ვიმედოვნებ რომ კლავაც ბევრი პროექტი, საინტერესო პროექტი შეიქმნება. მეც მინდა ორი სიტყვა თქვა ბატონ ჯუმბერზე, არაჩეულებრივი სიმღერების ავტორზე. სულ მომწონდა ყოველთვის მისი შემოქმედება და ბედნიერია რომ ასეთი ლამაზი სიმღერა მხდა წილად და შეყვასილა. თანამშრომლობას ახლა შვიდკაცასთან ახმარაპირებთ, ანუ რაღაცა არაფერი არ არის, უნდა დავაპიროთ აუცილებლად. ძალიან კარგი. ყველას მოგწონს ბატონ ჯუმბერი. და რა შეიძლება თქვენ როცა გვსტუმრობთ ხოლმე, ანუ ჩემს გადაცემას ძირითადად თქვენი სიმღერა პრემიერდება ჩემს გადაცემაში და ყოველთვის საუბრობთ აი იმ შემოქმედებით საღამოზე, რომელსაც გეგმავთ თავისთავად, რომელსაც ჭირდება სპონსორი და რამე ხომ არა სიახლე მაქვს. მე ვფიქრობ, რომ სექტემბრიდან უნდა დავიწყო უკვე ამაზე მუშაობა და ეხლა უკვე მაქვს საკმარისი დრო იმისათვის რომ ამ საქმეს მივხედო. და აუცილებლად. იმედი მაქვს თქვენს გულშემატკივრებს და მსმენელებს ეღირსებათ ეს კონცერტი. დღეს საქართველოს საკმაოდ ისეთ რთულია ის რომ ეს ყველაფერი კარგად შეფუცო და შემდეგ შენს მსმენელს მიაწოდო. ამას გარკვეული თანხები ჭირდება. როგორც ვგძნობ მე ალბათ პირადად მომიწევს ეს ორგანიზება. ყველაფერი ერთად და შეითავსო. ყველაფერი ორგანიზატორიც უნდა ვიყო, მომღერლებთანაც უნდა ვიმუშაო, ყველაფერზე სალაროს თემაზე უნდა
ყველაფერზე თუმცა ფიქრობ თუ მოინდომებ სხვა გზა როცა არ არის ხო ნამდვილად არ არის სხვა გზა მაგრამ რაღაცას აუცილებლად მე მგონი გამოსორდე სიტუაცია და ყველაფერს შეითავსებ ჯობია შეითავსო და გამოსორდე სიტუაცია მე მგონი კი მეც ესე ფიქრობ იმიტომ რომ თქვენ გსტუმრობთ ხოლმე ყოველთვის რაღაცა აღნიშნავთ ამ ღონისძიებაზე ამ თქვენ შემოქმედებით ფაღამოზე იმიტომ რომ თქვენი სიმღერები უყვარს ჩვენს მსმენელს არ დაიდარდო დანაც ჩანს ეს ყველაფერი და ფიქრობ ძალიან კარგი იქნება და ბევრს გაუხარდება მიყვარს თქვენი მსმენელები ის ადამიანები ვინც პატივსცემს ჩემს სიმღერებს და ძალიან ძალიან დიდი სურვილი კი მაქვს მაგრამ უნდა შეითავსოთ უნდა შეითავსოთ ხო ეს ყველაფერი კარგი შვიდკაცა საომალო გეგმები ან ეხა თუ მუშაობთ აიმე ახალ პროექტზე ცია გამოდიოთ ნენე კორონას შოკიდან ხო არ დავკარგე დრო და მუშაობთ შეკრების საშუალება დადგა თუ არა შევიკრიბეთ და მუშაობთ ახალ ალბომზე პროგრამაზე და ნენელ წერ სიმღერებს და ესე იგი მალე გვესტუმრებ ხო არ კარგავთ რა დროს კი რაღაცა რამდენიმე სიმღერა ჩავწერეთ და აუცილებლად გესტუმრებით ძალიან კარგი ეხლა რაც შეხება იმ სიმღერას რომელსაც დავაპრემიერებთ რომელ სტუდიაში დამზადდა ეს სიმღერა ვინ იმუშავა ეს სიმღერა ჩაიწერა მარკა კაცაროვის სტუდიაში დიდი მადლობა მას მინდა გადავუხატო კიდევ და მას ეკუთვნის არანჟირება? არა, არანჟირება უბრალოდ ბატონი ჯუმბერი. აკომპანიმენტს მე უკეთებ, რადაც მე უკეთებ აკომპანიმენტს. მხოლოდ ინსტრუმენტია და ხმა მეტი არ აქვს. გასაგებია. ესე იგი მუსიკა ეკუთვნის ბატონ ჯუმბერ ამანეთაშვილს, ლექსი თქვენ გეკუთვნით, აკომპანიმენტის თქვენ გეკუთვნით, მარიკა კაცარავას ეკუთვნის სტუდია, სადაც დაბალანსა ეს სიმღერა, ექსკლუზივი ეკუთვნის, ხო? არ დაიდარდოს და ამ სიმღერას ასრულებს ზათუნოზაძე. კარგი, სატელევიზიო პრემიერა იყო? ახლა მარაპირებით არ ყოფილა.